ჩვენ შეგვიძლია მუდმივად ვისაუბროთ სხვადასხვა თემების შესახებ და არ დავალოდოთ კონკრეტულ თარიღებს, თუმცა აქ უნდა აღვნიშნოთ სიმბოლურად დაემთხვა. ასე მოხდა და ნამდვილად დამთხვევა ალბათ ის, რომ დღეს ვისაუბრობთ ქალი მეცნიერების დღეზე. 2015 წლის დეკემბერში გაეროს გენერალურმა ასამბლეამ რეზოლუცია მიიღო, რომლის თანახმადაც 11 თებერვალი მეცნიერ ქალთა და გოგონათა საერთაშორისო დღეს გამოცხადდა. ამ დღეს გაერო მსოფლიო სახელმწიფოებს, ყველა ადამიანს, ყველა უწყება საზოგადოებას მოუწოდებს ხელი შეუწყონ გოგონებისა და ქალების განათლებაში, მეცნიერებაში მათ მოღვაწეობას. რატომ არის ეს პროცესი მნიშვნელოვანი, ამის შესახებ ვისაუბრებით ჩვენს მომდენო სტუმარს, ნანა დიხამიჯიას, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ელექტრული და კომპიუტერული ინჟინერიის პროფესორს. მოგესალმებით ქალბატონო ნანა და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენ გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მოგესალმებით. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს. თუმცა სანამ ამ თარიღის მნიშვნელობაზე გადავალთ და იმის შესახებ ვისაუბროთ ზოგადად, რამდენად არის ეს სფერო განვითარება მეცნიერება მთლიანად ჩვენს ქვეყანაში, აუცილებლად უნდა კითხოთ იმ სტერეოტიპების შესახებ, რომელიც სამწუხაროდ ხშირად ეხებათ ქალებს, როდესაც ამბობენ, რომ მაგალითად მათემატიკა, მაგალითად კომპიუტერული მეცნიერებები არ არის მათი საქმე და არ არის გოგოების საქმე, ეს არის უფრო კაცების სფერო. დღემდე თუ გვხვდება საინტერესოა ეს მიდგომები, იმიტომ რომ თქვენ სტუდენტებსაც აქვთ ყოველდღიური შეხება და დარწმუნებულია მათი აზრი და მათი მოსაზრებები იცით ამ თემის შესახებ. რა თქმა უნდა, სტერეოტიპები ნელ-ნელა მცირდება, მაგრამ გარკვეული სახით მაინც გვხვდება, განსაკუთრებით სკოლის, ასე ვთქვათ, სკოლის კედლებში. მაინც ხაზი ესმევა იმას, რომ გარკვეული საგნები ბიჭებს უკეთესად გამოსდით, ვიდრე გოგოებს. და ამას აქვს თავისი მიზეზებიც, იმიტომ რომ ბავშვობიდან თქვათ არ ვცდილობთ გოგოები იგივე მიმართულებით გამავითაროთ როგორც ბიჭები და შესაბამისად მათ გარკვეული შიშიც უჩნდებათ სხვადასხვა საგნების მიმართ. მე მაინტერესებს რა მეცნიერებასთან დაკავშირებით რო გადავიდეთ რაღაც ისეთ თემებზე, ცოტა უფრო ღრმად რო ვისაუბროთ ამ საკითხზე, ჩვენ ხედავთ გარდა იმისა რომ არასწორად ვზრდით ბავშვებს, ხო რაღაცა ვაჩუქებთ ვიღაცას თოჯინას და ბავშვს ბიჭს ვაჩუქებთ რაღაცა ავტომობილს და თავიდანვე ვაჩვევთ სტერეოტიპებს, რომ ვიღაც უნდა გამოვიდეს მეზღვაური, ვიღაც უნდა გამოვიდეს, რა ვიცი, სამზარეულოში იდგეს და აცხოს ხაჭაპური. რამდენად უშლის ბავშვს რეალურად განვითარებაში მსგავსი მიდგომები თქვენს ირგვლივ თუ დაკვირვებით? ჩემი აზრით ყველაფერი ზუსტად იქიდან იწყება, ანუ აქედან იწყება სტერეოტიპების, არამარტო სტერეოტიპების ჩასახვა, არამედ სხვადასხვა უნარების განვითარება, ანუ იმის შედეგად, რომ გოგონებისათვის უფრო ბუნებრივი არის თოჯინები და როლური თამაშები, მათ ემოციური ინტელექტი უკეთ ვითარდებათ და იმისთვის, იმიტომ რომ ბიჭებისთვის უფრო ბუნებრივია, თქვათ, მანქანები, თქვათ, უფრო მოძრავი აქტიური თამაშები, თქვათ, რობოტები ან რაღაცა კონსტრუქტორები, შესაბამისად მათ უკეთ უვითარდებათ, ამის შედეგად უფრო მეტი მიდრეკილება აქვთ, შემდეგ ლოგიკური აზროვნება უკეთ უვითარდებათ და ინტერესებიც უფრო მეტად უვითარდებათ. ამიტომ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ გოგონებსაც და ბიჭებსაც ერთნაირად მივაწოდოთ სათამაშოები, რომ მათი ინტერესები თანაბრად განვითარდეს და არა იმის მიხედვით, თუ სოციუმი მათ რას ახორთ თავზე. 11 თებერვალი პრინციპში ეს თარიღი გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ამ თემაზე გვესაუბრა მეცნიერი ქალები და გოგონები, მაგრამ ზოგადად უნდა კითხოთ აუცილებლად დღეს რა ვითარება ამ მხრივ საქართველოში, ქვეყანაში, რამდენად უწყობს სახელმწიფო ხელს იმას, რომ მეცნიერება იყოს განვითარებული და რა არის თქვათ ის ძირითადი პრობლემები, რომელიც კიდევ უფრო მეტ წინსვლაში და წარმატებაში ამ მიმართულებით გვიშლის დღეს ხელს. იმის კვალობაზე, თუ სახელმწიფო როგორ ფუნქციონირებს დღეს საერთოდ საქართველოს, როგორც სახელმწიფო სხვადასხვა სფეროებში, მეცნიერებაც დაახლოებით ასევე გამოიყურება, ანუ არც თუ ისე სახარბიელოდ, თუმცა იმ ინერციით, რომელიც ვთქვათ, სხვადასხვა მეცნიერებს აქვთ საერთაშორისო ჯგუფებთან კავშირები, ანუ მაინც რაღაც ვითარდება. ვერ ვიტყოდი, რომ სახელმწიფოს როლი არის ამაში დიდი, იმიტომ რომ სახელმწიფოს ზოგადად არ აქვს გააზრებული განათლების სისტემა, მეცნიერება არის განათლების სისტემის ნაწილი და ანუ სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს კარგად გააზრებული პრიორიტეტები, რა ტიპის მეცნიერება ჭირდება, რის განვითარებას უფრო მეტად უნდა შეუწყოს ხელი, ეს უნდა ჰქონდეს სტრატეგიული მიზნების სახით ჩამოყალიბებული და ეს ჯერ არ გაუკეთებია.
რა თქმა უნდა, არსებობს რუსთაველის ფონდი, არსებობს სხვადასხვა ევროპული გრანტები, რომელსაც რუსთაველის სამეცნიერო ფონდი თვითონ ხელს უწყობს, მაგრამ სინამდვილეში რომ ვკითხოთ აი ნებისმიერ მეცნიერთა ჯგუფს, რომ ვკითხოთ, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო ტექნიკურ დარგებში, გრანტების სისტემა სრულიად მოუქნელია, ძალიან ბევრი უკმაყოფილო მეცნიერი არსებობს ამ გრანტების სისტემით და შესაბამისად უნივერსიტეტებსაც არ აქვთ რაღაცნაირად სტრატეგიულად გააზრებული კვლევების ვთქვათ საჭიროება და ამ სამეცნიერო სფეროში საერთაშორისო სამეცნიერო სფეროში შეერთების საჭიროება. თქვენ აღნიშნეთ კვლევების ნაკლებობა და ხშირად გსმენია შენიშნის სახით, რომ უნივერსიტეტის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, რომ არა უბრალოდ ასწავლოს, რომ სკოლა ხო აღარა უნივერსიტეტი, არამედ ცოდნა უნდა შექმნას და თუ ქმნიან ქართველი მეცნიერები, მიუხედავად ამ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობისა, რომელიც თქვენ აღწერეთ, თუ ქმნით ქართველი მეცნიერები რაიმე ისეთ ღირებულ პროდუქტს, რომელიც მსოფლიო მეცნიერებისთვის საინტერესოა და საყურადღებოა. ეს რთულია თქმა, მაგრამ კი არსებობენ მეცნიერთა ჯგუფები, რომლებიც საკმაოდ მაღალი დონის ჟურნალებში აქვეყნებენ სამეცნიერო კვლევებს. რა თქმა უნდა, ახლა ძალიან ისეთ ხმაურიან კვლევებზე არ გავსულათ რაღაც ერთეულები, რომლებიც იპოვს ხოლმე მსოფლიო ყურადღებას, მაგრამ გარკვეული თავისი წვლილი ამ სამეცნიერო განვითარებაში შეაქვთ. მაგრამ ეს არის არასისტემური, არის მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტული ჯგუფების რაღაცა დამოკიდებული ამ თვითონ ეს ჯგუფები როგორ შეიკრება, რა კავშირები აქვს უცხოეთთან, თქვათ თავისი კონკრეტული უნივერსიტეტისგან რა მხარდაჭერა აქვს და ამის მიხედვით. ქალი მეცნიერებისთვის საინტერესოა, თუ არის უფრო რთული მოღვაწეობა დღეს ჩვენს ქვეყანაში, თუ არის რაიმე ესეთი სპეციფიკა, რაც მაგალითად მათ უშლის ხალს წინ წასვლაში და ისეთივე წარმატების მიღწევაში, როგორც მაგალითად შეიძლება კაცი მეცნიერის შემთხვევაში იყოს. ჩემი აზრით, ქალი მეცნიერისთვის საქართველოში ზუსტად ისეთივე ბარიერებია, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ბოლომდე კიდევ არ არის გააზრებული გენდერული თანასწორობა. ანუ ქალ მეცნიერს განვითარებაში, ანუ თუ გადავდებთ სკოლას და თქვა დავიწყებთ უნივერსიტეტიდან, შეიძლება ხელი შეუშალოს იგივე სტერეოტიპებმა და შემდეგ უკვე თქვა ხელი შეუშალოს იმან, რომ თქვა მისთვის საზოგადოება მოითხოვს მისგან, რომ მან შექმნას ოჯახი, თუ კი ოჯახი ყავს, მოითხოვს, რომ მან უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ოჯახს, ანუ მას დაეკისროს, თქვა ეს საოჯახო საქმეები თუ საოჯახო მენეჯმენტი და ასე შემდეგ. და მეტნაკლებად მაინც არსებობს მე შემხვედრია, მაინც ასე ვთქვათ სექსისტური დამოკიდებულება, როდესაც კაცი მეცნიერის აზრი არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ქალის, განსაკუთრებით ტექნიკურ დარგებში. რა თქმა უნდა, ესეც ხელის შემშლელია. გასაგებია ყველა სტერეოტიპი, რომელზეც თქვენ საუბრობთ და ყველა ის სირთულე, რომლის წინაშეც დღეს არამარტო მეცნიერები, არამედ განსაკუთრებით ქალი მეცნიერები დგანან, მაგრამ ჩვენ საქართველოში და არამარტო საქართველოში გვყავს ქალი მეცნიერები, რომელთა საქმის პოპულარიზება ვცდილობ, რომ რაღაც ამ სტერეოტიპებთან ბრძოლაში დაეხმარებოდა როგორც სახელმწიფოს, ასევე სასწავლო დაწესებულებებს და რა კეთდება ამ მიმართულებით, რომ ჩვენ ამ სტერეოტიპებს ვერ ვთქვი, რომ ხშირად გამიგია, რომ აბა ქალის გამოგონებას თუ გაიხსენებ რამე, ანუ ეს მიდგომა არის, აგდებული მიდგომა ამ სფეროში მომუშავე ქალების მიმართ და თუ ხორციელდება რაიმე ისეთი პროექტი, რომ ეს სტერეოტიპები შევცვალოთ ზუსტად და არ ვიყიდოთ გოგონა თუ ქალიშვილი ყავს, არ ვიყიდოთ საღეჭირეზინი გოგოსთვის, რომელსაც აწერია. პირველ რიგში ზოგადად გენდერული თანასწორობისთვის საკმაოდ ბევრი ჯგუფი შრომობს საქართველოში, ხოლო თვითონ მეცნიერების ანუ STEM-ის პოპულარიზაცია ვთქვათ გოგონებისთვის რაღაცა მცირე სხვადასხვა პროექტები არის. აი ერთი კარგი პროექტი შეიძლება გავიხსენო, მსოფლიოში ტარდება ხოლმე ზაფხულობით, ანუ STEM ბანაკი გოგონებისთვის სხვადასხვა ქვეყანაში ტარდება ხოლმე და შაშან მილენიუმის გამოწვევის ფონდის მხარდაჭერით საქართველოში ჩატარდა ევროპულ სკოლაში, სადაც 100-მდე გოგოს საქართველოდან და სხვა ქვეყნებიდან უფროს კლასელს სხვადასხვა ტიპის ტრენინგები ჩაუტარეს Google-ის, Intel-ის და სხვა კომპანიების წარმომადგენლებმა, მოწვეულებმა უცხოეთიდან.
სკოლა რამდენად ახერხებს ქალბატონანა როგორ ფიქრობთ იმას რომ გარკვეული ცვლილებები შეიტანოს ამ მიმართულებით და ამ კუთხით მაშინ როდესაც მაგალითად განარჩე სამყაროში და ძალიან ბევრ ქვეყანაში მიდის მუდმივი განახლება სასკოლო პროგრამის რომ უფრო მეტი მოსწავლე იცნობდეს მაგალითად იგივე კომპიუტერულ და ელექტრულ მიმართულებებს და ამ სფეროში თქვათ ინფორმატიკის სფეროში და მიმართულებით იყვნენ ბავშვები უფრო მეტად აქტიურები ჩვენთან რა ხდება და იმაგათაც თანამედროვე ინფორმატიკის გაკვეთილებს თუ გავიხსენებთ აი ამ მხრივ როგორი მდგომარეობა ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში. კერძო სკოლები მეტნაკლებად ცდილობენ ამ თანამედროვე ტენდენციებზე წამოწევას. აი შემიძლია დავასახელო მოკლედ ძალიან კარგი მაგალითი ევროპული სკოლა, რომელსაც არსებობს ისეთი ორგანიზაცია Future Laboratory და ის დაეხმარა იმაში, რომ ძალიან კარგი ფაბლაბი და რობოტიკის კლუბი აქვს და ზოგადად ძალიან აქტიურად ყავს ამ პროცესებში, მაგრამ საჯარო სკოლებისთვის ეს რთულია, იმიტომ რომ ისევ და ისევ თვითონ განათლების სისტემას ან სახელმწიფოს არ აქვს მიდგომა, არ უბიძგებს სკოლებს ამ ტიპის თქვათ აქტივობების განვითარებისკენ, არ აძლევს რესურსებს, ანუ ეს არ არის მხოლოდ მატერიალური რესურსები, ამას სჭირდება მენტორები, ამას სჭირდება STEM მენტორები. და ეს რესურსები სკოლას ნაკლებად აქვს. რაღაცა ცვლილებები არის თქვა სტანდარტში ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სწავლების კუთხით, მაგრამ არ ვიცი რამდენად კარგად, რამდენად სწორად დაინერგება ეს ყველაფერი სკოლაში. ჯერჯერობით შეგვიძლია თქვა, ანუ მასშტაბურად თუ შევხედავთ რაღაცა კონკრეტულ რამდენიმე სკოლას თუ არ მივაქცევთ ყურადღებას, შეგვიძლია თქვა, რომ ძალიან შორს ვართ თანამედროვე სტანდარტისგან, თუ როგორ ისწავლება ვთქვათ ევროპულ ან ამერიკულ სკოლებში იგივე ეს საინფორმაციო ტექნოლოგიები, რობოტიკის კლუბები და ასე შემდეგ. თქვენი რეკომენდაციები და სურვილი თუ შეიძლება ამ მიმართულებით როგორ შეიძლება შეიცვალოს ან გამოსწორდეს სიტუაცია და დაგემშვიდობებით. ამ კუთხით ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფომ ისევ და ისევ სისტემურად მიხვდეს რომ თითოეულ სკოლას შეუქმნას კლუბის ტიპის რაღაცა აი რაღაც კლუბების ტიპის კლუბები შეუქმნას, შესთავაზოს მატერიალური რესურსები, რობოტიკის და სხვა თქო Arduino-ს ან რაღაც AM ტიპის ელექტრონიკის პროგრამირების კუთხით და ასევე შესთავაზოს მენტორები. ანუ თვითონ საჯარო სკოლებისთვის ძალიან რთულია ამ პროცესების ესე დაალაგება და მოძიება და პირველ რიგში რაღაცა საწყისი უნდა მისცეს, მე ვფიქრობ, რომ ისევ და ისევ განათლების სტრუქტურებმა უნდა მისცენ ამას საწყისები. დიდი მადლობა. ნანა დიხამანჯია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით ქალ მეცნიერებებზე და ზოგადად მეცნიერებაში არსებულ პრობლემებზე. ძალიან დიდი მადლობა სტუმარს შემშვიდობებით.